სინოდის ხდომა სტუდია GNS-ის მიერ მომზადებული სიუჟეტის გამო. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტს, რომელიც ჟურნალისტებმა ფარულად ჩაწერეს, გიგი უგლავა ტყუილსა და ცილის წამებაში ზდებს ბრალს. საუბარია იმ ვიდეო ჩანაწერზე, სადაც მეუფე სერაფიმე ამბობს, რომ გიგი უგლავა პატრიარქს ყვირილით ელაპარაკება. მიტროპოლიტის სკანდალურ ინფორმაციაზე საპატრიარქო ჯერჯერობით განცხადებას არ აკეთებს, თავად მეუფე კი თვლის, რომ მას განსაკუთრებული არაფერი უთქვამს, თუმცა ფარული ჩანაწერის გაკეთებას გმობს. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტის საუბრის ეთერში გასვლის შემდეგ ის მერი სასულიერო პირებს მეორედ მოსვლით დაემუქრა. მეორედ მოსვლის ხატია. ძალიან ნიშანდობლივი და საინტერესო ხატია, იმიტომ რომ აქეთ არის ჯოჯოხეთის გზა, ეგეთ არის 64-ის გზა და ორივე მიმართულებით პირველ რიგში სასულიერო პირები არიან. ძალიან დასანანია და სამწუხაროა, რომ სასულიერო პირი ასეთ ცილის წამებას და ტყუილის უფლებას აძლევს თავს. მეორედ მოსვლა თბილისის მერ ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა სერაფიმე ჯოჯუამ გაახსენა. ასე გიგი უგულავა მეუფე სერაფიმეს იმ სიტყვებს უპასუხა, რომელიც გადაცემა კვირის რეპორტაჟში გავიდა. სტუდია GNS-ის მიერ ფარულად ჩაწერილმა ინტერვიუმ საზოგადოებაში მითქმა-მოთქმა გამოიწვია. სულ უგულავა და ისინი არიან. ისინი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას, დივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. და დახმამაღლა საუბრობს ხოლმე. როგორ არა, მაშინ ხმამაღი არა, ყვირო და გაცემა. ადერლაწერა კი ბიჭი, მოწამენინა. უგულავა შეფასებაზე კომენტარს აღარ აკეთებს მეუფე სერაფიმე, რომელიც ჟურნალისტებთან ურთიერთობისგან ამჟამად თავს იკავებს. თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლების სინოდის ხდომაზე სტუმრობის ფაქტს მიტროპოლიტი უფრო ადრე ობიექტივის პირდაპირ ეთერში დადასტურებდა. იგი უგულავა იყო, მაგრამ მამუკახლედიანი იყო. თავიანთი ინიციატივით მოვიდნენ. ბორჯომ ბაკურიანის მიტროპოლიტს ობიექტივის ეთერში არ უსაუბრია თბილისის მერის პატრიარქისადმი დამოკიდებულებაზე. გადაცემის წამყვანი ნინო მიქიაშვილი იხსენებს, რომ უგულავა საპატრიარქოში ყვირილის შესახებ მას არაერთი სასულიერო პირისგან სმენია. გიგი უგულავა ცრუობს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ სინოდის ხდომის დასრულების დღეს არაერთი სასულიერო პირისგან შევიტყვე ის, რომ პატრიარქის თანდასწრებით გიგი უგულავა მოუწია ხმას და როცა აუწმინდესი გავიდა იმ ოთახიდან, სადაც უგულავა იყო, იქ დარჩენილ სასულიერო პირებს, მათ შორის მეუფეებს, ყვირილით მიმართავდა. მეცხრე არხმა მეუფე სერაფიმეს ინტერვიუსთან დაკავშირებით საპატრიარქოსაც მიმართა. ეს არის უფრო მაღალი იერარქიის თემატიკა და ფიქრობ, რომ ამაზე ეკლესიის პოზიცია იქნება დაფიქსირებული. როგორც ცნობილია, ხუთშაბათს წმინდა სინოდის ხდომა უნდა გაიმართოს, სადაც მიტროპოლიტისა და თბილისის მერის განცხადებებზეც იმსჯელებენ. ოფიციალური კომენტარები სავარაუდოდ ამის შემდეგ გაკეთდება.